გურჯაანში აკრობატული შოუ კონკურსი გრაცია ჩატარდა. მასში კახეთის რეგიონიდან ტანმოვარჯიშეთა 27 გუნდი მონაწილეობდა. გამოვლინდა გრან-პრის მფლობელი, ასევე პირველი სამი ადგილის გამარჯვებული, რომელთაც ფასიანი საჩუქრები გადაეცათ. დღევანდელ დღეს ჩატარდა ძალიან კარგი კონკურსი ახალგაზრდა პატარებისთვის. მიულოცავ ამ პატარებს ამ კონკურსს, გამარჯვებულებს, მეორე ადგილის მფლობელებს. ძალიან კარგია ეს გურჯაანისთვის, ძალიან სახალისო და ძალიან წარმატებული სპორტია და ვისურვებდი, რომ ბევრი და ბევრი ასეთი წარმატებული და კარგი შეხვედრები ყოფილიყოს. მე ძალიან გამიხარდა, რომ პირველი ადგილი ავიღე და ჩემი მასწავლებელი გავახარე. ძალიან აი გახარებული ვარ იმისთვის, რომ მასწავლებელმა ბევრი იშრომა ჩემთვის. რომ მივიღე მონაწილეობა ამ კონცერტში, აი ცოტა დაძაბული ვიყავი და მე უკვე რომ ყველა კონცერტი მშვიდად და კარგად ვიცეკვე, მერე უკვე დამშვიდდი ცოტა და ესე ძალიან გახარებული დავრჩი.